RTN. ენა აზრებს აყალიბებს. Ერთი რელიგია. ერთი ღმერთი, ცოდი იქნება. შეიძლება არც ისე ცოდია. და შეგიძლია შენი აზრები გამოთქვა და დედამიწის ნებისმიერ მაცხოვრებელი გაიგებს. ები განსხვავებულია, მაგრამ გამომეტყველება. თითქმის ყოველთვის ერთნაირია. ჩატუხებული ტელევიზორიდან გაგებული ამბები, პრობლემები, რომელსაც მეტი აქ ადგას. თუ ერთნაირად დაცვიათ, შეიძლება ერთ ადამიანს ფიქრობენ? შენ რა, არ მოგწონს სისტემა? ერთნაირ ხუმრობებზე ვიცინით, ყველა აზრს ვიზიარებთ, ერთი ტრადიცია გვაქვს. ასე უფრო მშვიდად გრძნობ თავს,
აბა მარტო თუ ხარ, რა განსხვავებულიც არ უნდა იყოს, რა აზრია? ვერავინ გაიგებს რა სამბო. ასე უფრო დაცული ხარ. გაიხედა ირგული. ახლა ყველა გაერთიანებული ვართ. დაგავიწყდა უნიხა. თვითფასს დააუწყდა უნიხას. დაგიყვა. რა გწუ? როგორ შეიძლება? ამას